საკანონმდებლო ინიციატივა ნაწილებად დაშრეს მიზნით შემოყვანილი ავტომობილების იმპორტიორებისთვის. საქმე ეხება გაფორმების პროცედურების გამარტივებას და ხარჯების შემსუბუქებას. საკანონმდებლო წინადადება პარლამენტში ავტოიმპორტიორთა ასოციაციამ უკვე წარადგინა. Რა მიზანი აქვს ინიციატივას და რა გავლენას მოახდენს ბაზარზე კანონმდებლობის შემთხვევაში? Ამ თემაზე ჩვენ სტუმართან ერთად საქართველოს ავტოიმპორტიორთა ასოციაციის დამფუძნებელთან ალექსი ნონიაძესთან ერთად ვისაუბრებთ. Მოგესალმებით ბატონო ალექსი და მადლობა მოგზანებისთვის პირველ რიგში. Მოგესალმებით, მესალმები თქვენ მაყურებელს და მადლობა მოწვევისთვის და თემით დაინტერესებისთვის. განმარტებით დავიწყოთ, ხო, რომ ჩვენ მაყურებელსაც ისეთი სრული წარმოდგენა შეექმნას, რა ითვალისწინებს ეს საკანონმდებლო ინიციატივა და კანონად ქცევის შემთხვევაში რა შეიცვლება ბაზარზე. Კი ბატონო, აი ახლა ნაწილი ავტოიმპორტიორების ჩვენმა მსმენელმა რო გაიგოს, მითუმეტეს ამ სფეროში დასაქმებული ადამიანებმა კარგად იციან, რომ ავტონის კატეგორია, რომელიც მუშაობს ასე ვთქვათ, ავტოიმპორტიორებისა მეორად ავტომობილების ნაწილებზე, შემოყვანის ორი მეთოდი, ორი გზა არსებობს. პირველი ეს არის, რომ როგორც ავტონაწილებად შემოვიტანოთ და ადგილზე ხდება თვითონ როდესღაც ხო ავტონაწილი ყოფილი, ანუ მეორადი ავტონაწილი ყოფილი ავტო სატრანსპორტო საშუალება, ამიტომ სატრანსპორტო საშუალების მეორად ავტონაწილებად ქცევის პროცესი ხდება იქ იმპორტირებულ ქვეყანაში და ამაში დამატებით ავტოიმპორტიორი იხდის $400-600. იქ როდესაც იშლება და როდესაც ნაწილებად შემოაქვს. ხო, როცა ნაწილებად შემოდის, აქ ჩვენი საგადასახადო კოდექსის თანახმად, ასე ვთქვათ, გამბაჟება ხდება დღგ-ის მიხედვით. ღირებულების მიხედვით და დღგ-ის მიხედვით ხდება გამბაჟება და ასე ხდება მერე ბაზარზე. ანუ დამატებით გადასახადი ხდის, იქაც იხდის და აქაც იხდის. იქაც იხდის და აქაც იხდის და ფაქტიურად იქ დაშლის თანხას იხდის, აქ კი, ნუ, გამბაჟების, მოდი ასე ვთქვათ, გამბაჟების გადასახადი დღგ-ის იხდის. ანუ ღირებულების გადასახადი. დამატებითი ღირებულების გადასახადი. აი, როდესაც შემოდის უკვე ავტომობილი და შემდეგი შლება აქ და მითითებული არის, ხო, მითითებული არის. ანუ შემდეგი ეტაპი არის მეორე ნაბიჯი უფრო სწორად. მეორე მეთოდი გზა არის ის, რომ შემოდის სატრანსპორტო საშუალება, დღეს მოქმედი კანონმდებლობის თანახმად ვსაუბრობ, შემოდის ავტომობილი, გამბაჟდება აქციზის მიხედვით და იმპორტის გადასახადის მიხედვით, შემდგომ ეს რეგისტრაციაზე ადის, რეგისტრაციიდან დადგენილი წესით უნდა მოხსნა და დადგენილი წესით უნდა დაშალო. აი ჩვენი საკანონმდებლო წინადადება ბატონო ალექსი რომ დასაშლელად ჩემო აკურეთ მე ჯერ ხსნი იმას რომ ორი გზა არსებობს და გადავდივარ ახლა უკვე ჩვენი შეთავაზება რა არის ამ მოქმედზე გეკითხებით წინასწარ უთითებენ ავტოიმპორტიორები რომ დასაშლელად ჩემო არა უბრალოდ რეგისტრაციიდან ხსნიან კი ანუ როგორც გითხარით ორი გზა არის მოკლედ გავმეორდები პირველი ის რომ შემოიტანო როგორც ნაწილები სატრანსპორტო საშუალება მეორე გზა არის დაშალო ოღონდ რეგისტრაცია უნდა გაიარო და მანამდე განაბაშო ჩვენი საკანონმდებლო ინიციატივა იმას ითვალისწინებს რომ საერთო ჯამში მას ჭირდება არა ავტომობილი არამედ ნაწილები ჭირდება ხო მიუთითოს გამბაჟების პროცედურების გავლის მომენტში მიუთითოს რომ ეს ავტომობილი სჭირდება მას სატრანსპორტო საშუალებად თუ სჭირდება როგორც მეორადი ავტონაწილები ხო თუ მიუთითებს სატრანსპორტო საშუალებას ეს კანონპროექტის წინადადება უბრალოდ არ ითვალისწინებს არაფერს რჩება ის ვადა სამთვიანი როგორც იყო დარჩება აი ხოლო თუ მიუთითებს რომ სჭირდება და მეორად ავტომობილების ნაწილებად მაგ კონკრეტულ შემთხვევაში უკვე ფინანსთა სამინისტრომ უნდა შეიმუშაოს წესი, რომლის თანახმადაც იგი ადგილზე ამას განაბაჟებს დეკლარაციის წარდგენის მომენტში, გამოვა და დაშლის და წარუდგენს იმ დოკუმენტაციას, რასაც მოითხოვს ფინანსთა სამინისტრო. და ეს რა შეღავათი იქნება ავტოიმპორტიორებისთვის? რაიმე გადასახადისგან გათავისუფლებას ითვალისწინებს საკანონმდებლო? პირველი პროცედურები მათთვის გამარტივდება. უნდა მეორადი ნაწილები მიიღებს მეორად ნაწილებს და არა ამ რთულ გზას არ გაივლის. მეორე რომ უკვე мотиваცია არ უჩნდება და იმის საჭიროება რომ $400-600 გადაიხადოს იქ ადგილზე რაც ბუნებრივია ესაც მე თუ გვექნება დრო ვისაუბროთ რა ეფექტს მოიტანს ეკონომიკისათვის ფული გადის ფაქტიურად ქვეყნიდან რომ ხარჯავთ იმაში და სამუშაო ადგილების იქ შექმნაში შეგვიძლია აქ შექმნათ საბოლოო ჯამში სამუშაო ადგილები გასაგებია პროცედურა და თანხა იზოგება პროცედურა თანხა და საშუალოდ რომ დავითვალეთ იცით როგორ არის ეს ახალი კანონპროექტი ნაწილ ავტომობილებზე
დამოკიდებულია მოდელზე, დამოკიდებულია ძრავის მოცულობაზე და დამოკიდებულია მანქანის ასაკზე, ცლოვანებაზე, ხო? ნაწილისთვის მისაღები იქნება, მაგრამ ნაწილისთვის ურჩევნია, რომ ისევ ძველი პროცედურები გამოიყენოს. Ამიტომაც ასეთი შედეგი დადგა, ხო? კი, მაგრამ საშუალოდ ავტომობილზე სხვადასხვა მოდელისთვის, როგორც ითქვით, ძრავის მოცულობისა და ცლოვანების მიხედვით სხვადასხვა, მაგრამ საშუალო მაჩვენებელი სადღაც დაზუგავს 1000 ლარს. Საშუალოდ. Და რამდენად მასშტაბურია თვითონ ეს ბაზარი? Ანუ რამდენად ბევრ ავტოიმპორტიორს შემოყავს ავტომობილი დასაშრელად? Აი ხლა რაც რამდენად ზარდია? Ხო, უყურეთ მადლობა კითხვისთვის. Აი პირველად რეგისტრაციას ჩვენ რომ მოვიკვლიეთ, ყოველწლიურად სადღაც 100,000 სატრანსპორტო საშუალება გადის. Აი იქიდან დაახლოებით 10% მაინც უნდა ვიგულისხმოთ დაახლოებით, რომ სწორედ აი პროცედურას გადის, ანუ შემოყვანილია დასაშლელად, რომ გააფორმონ, როგორც გითხარით, სატრანსპორტო საშუალება და შემდგომ დაშალ. ძირითადი, ანუ ესეთი პარამეტრები და მაჩვენებლები არავის არ აქვს. Ну, просто да, მაგრამ 10% და 10% იქნება ასეთი. Молодინი როგორი გაგხდელდებით რომ მიიღებენ ამ კანონპროექტს? იცით, ჩვენ აბსოლუტურად ყველაფერი გავაკეთეთ, მაქსიმალურად ვიმუშავეთ ამისთვის. 2 წლის განმავლობაში ამ საკითხზე ექსპერტებსაც შევხვდით, სხვადასხვა დარგის, მათ შორის საგადასახადო კოდექსის ექსპერტებს, მთავრობის წარმომადგენლებსაც შევხვდით, პარლამენტში რეკომენდაციებიც გავიარეთ და კონსულტაციებიც გავიარეთ. Მოკლედ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ როგორც ეს აი საპარლამენტო მუშაობის ტრადიციებს, კლასიკურ ტრადიციებს შეესაბამება. Დანარჩენ გამოჩნდება. წარმატებებს გისურვებ, ძალიან დიდი მადლობა და ველოდებით შედეგებს. კანონპროექტის ჩვენი სტუმარი იყო საქართველოს ავტოიმპორტიორთა ასოციაციის დამფუძნებელი ალექსი ნონიაძე.